ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1976 წლის 6 მარტია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. უშინ 5 მარტს მოსკოვში კრემლის ყრილობათა სასახლეში გამართა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის 25-ე ყრილობის საბოლოო სხდომა. სხდომის დასაწყისში ხმის დამცველი კომისიის თავმჯდომარე მამხანაგმა დიმიტრი თევდორეზე უსტინოვმა გამოაცხადა ცენტრალური ორგანოების არჩევის შედეგები. დელეგატები ხანგრძლივი მკუხარეტაშით შეხვდნენ ცნობას, რომ ცენტრალური კომიტეტის წევრად აირჩიეს ამხანაგი ლეონიდ ილიაძე ბრეჟნევი. ყრილობის მუშაობის შესვენებაზე შედგა ახლად არჩეული ცენტრალური კომიტეტის პლენუმი. ყრილობის განახლებისას სხდომის თავმჯდომარე მამხანაგმა ლეონიდ ილიაძე ბრეჟნევმა დელეგატებს აცნობა, რომ პარტიის ცენტრალური კომიტეტის გენერალურ მდივნად ერთხმად არჩეულია ლეონიდ ილიაძე ბრეჟნევი. ამ ცნობას დელეგატები ფეხზე წამოდგომითა და მკუხარეტაშით შეხვდნენ. შემდეგ აირჩიეს პარტიის სხვა ხელმძღვანელი ორგანოები. ამით ყრილობა მუშაობა დაამთავრა. თბილისს ეწვია უნგრეთის სახალხო რესპუბლიკის სოციალისტური მუშათა პარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ამხანაგი იანოშ კადარი თანხლებ პირებთან ერთად. ამხანაგი იანოშ კადარი და მისი თანხლები პირნი გაეცნენ თბილისს, გაისერნეს მის ძველ და ახალ რაიონებში. დაათვალიერეს სახელმწიფო მუზეუმისა და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ხალხთა მეგობრობის მუზეუმის ექსპოზიციები. ამის შემდეგ ისინი ეწვივნენ თბილისის ლენინის სახელობის ელმავალ მშენებელ ქარხანას, სადაც გაიმართა საბჭოთა კავშირ უნგრეთის მეგობრობის მიტინგი. მიტინგზე სიტყვებით გამოვიდნენ საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ამხანაგი ედუარდ ამბროსის შევარდნაძე და ამხანაგი იანოშ კადარი. ვანის ქუჩაზე საექსპლუატაციოდ გადაეცა გაერთიანება ელექტრონაგებობათა სამმართველოს სადისპეტჩერო სამსახურის ახალი კეთილმოწყობილი შენობა. აქ ყველა პირობაა შექმნილი ნორმალური მუშაობისთვის. დანერგილია ბევრი სასარგებლო სიახლე. 2100 სატრანსფორმატორო ქვესადგურიდან და 27 ძაფის დამცევ სადგურიდან მიღებული და გადაცემული ცნობების ჩაწერა ხდება მაგნიტოფონზე, რაც ხელს უწყობს მუშაობის ხარისხის გაზრდას და მომსახურე პერსონალის პასუხისმგებლობის ამაღლებას. ნატოს არსებობის ისტორიაში პირველად მოხდა უპრეცედენტო ამბავი. ამ მილიტარისტული ალიანსის ორმა წევრმა, ინგლისმა და ისლანდიამ, დიპლომატიური ურთიერთობები გაცვლეს. ამის მიზეზი გახდა ეგრეთ წოდებული ვირთევზას ომი ისლანდიის სანაპირო წყლებში თევზჭერის უფლების გამო. ისლანდიის მიერ წარმხრივად დაწესებულ თევზჭერის ზონაში სამხედრო ხომალდების დაცვით ინგლისური ტრაულერების შეჭრას მოხდა შეჯახება ბრიტანულ ხომალდებსა და ისლანდიის სანაპირო დაცვის კატარღებს შორის. ამის საპასუხოდ ისლანდიაში გაძლიერდა საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც მოითხოვს ქვეყნის ნატოდან გამოსვლას. ალიანსში სახეზე აგრეთვე საბერძნეთ-თურქეთის კონფლიქტი კვიპროსის გამო, რამაც გამოიწვია საბერძნეთის მხრიდან ნატოს სამხედრო ორგანიზაციის დატოვება. ასე რომ შეიძლება თამამად ითქვას, ნატო დაშლის პირასაა მისული. გადმოიცემოდა 1976 წლის 6 მარტის უკანასკნელი ცნობები.